საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ბათუმისწყლის დირექტორის ბრალეულობის დამტკიცების შემთხვევაში ალექსანდრე მიქელაძის თანამდებობიდან გადაყენება მოითხოვა. გიორგი კვირიკაშვილმა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საკითხის დეტალურად გარკვევა დაავალა. მისი განცხადებით ხელისუფლება ვერ შეეგუება საჯარო მოხელეების მიერ თანამდებობის საკუთარი სურვილებისთვის გამოყენებას. შეგახსენებთ, კვების ობიექტ BK-ის თანამშრომლები ბათუმისწყლის დირექტორს მუქარასა და ობიექტისთვის წყლის თვითნებურად გადაკეტვაში ადანაშაულებენ. ალეკო მიქელაძე ბრალდებებს უარყოფს და გამოძიების დასრულებას ელოდება. იგი ირწმუნება, რომ წყლის მიწოდების შეწყვეტა ტექნიკური სამუშაოების შესრულებას უკავშირდებოდა. შეკამათების შედეგად მოხდა ერთ-ერთი კვების ობიექტისთვის წყლის შეწყვეტა ბათუმში. მინდა რომ ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების რეგიონული მართვის სამინისტროს თხოვო რომ მაქსიმალურად დეტალურად გავერკვათ ამ საკითხში და საერთოდ მინდა ვთქვა რომ ჩვენ უნდა დავამკვიდროთ საჯარო მოხელის ქცევის ძალიან მაღალი სტანდარტი. თუ ეს საკითხი დადასტურდება და მე მინდა რომ ძალიან დეტალებში გაერკვეთ ამ საკითხში, მე მინდა რომ ამ პიროვნებამ სასწრაფოდ დატოვოს თავის თანამდებობა. სრულებით ვეთანხმებით ეს განცხადებას, ითავისებ იმ პასუხისმგებლობას, რაც მე მაგისრია და რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში რაც არ არსებობს, არ დამტკიცდება, მაგრამ მე ვითანამშრომლებ მზადვარ კიდევ ერთხელ გამოვხატო გამოთქვა მზადყოფნას ყველა იმ დაინტერესებულ უწყებასთან ერთად თანამშრომლობაზე, რათა გამომართო მათ, რომ ეს არ იყო მიზანი მართული, რომ ეგოთ ამ კაფეს მიმართ და ეს იყოს ჩვეულებრივი სამუშაო, რომელსაც ატარებს ბათუმის ხალხი.